აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში 100 წელი პირველი ქართული დოკუმენტური ფილმის გადაღებიდან სურათი 1912 წლის ზაფხულში კინოფირზე ვასილ ამაშუკელმა აღბეჭდა. იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში ფილმთან ერთად აკაკის შესახებ ავტორის მოგონებებიც ინახება. Როგორ ხდებოდა რაჭა-ლეჩხუმის მოსახლეობა დიდ ქართველ მწერალსა და პოეტს, რას თხოვა აკაკი წერეთელმა კინოოპერატორს და როგორ დაიწყო ქართული კინოს ისტორია. უნიკალურ მასალას დღეს მოამბის გადამღები ჯგუფი გაეცნო. თეიკო ანჯაფარიძის რეპორტაჟი. Kiri mat შემოაკლდა უკვე არაჩვეულებრივი კადრების გადაღების დროს და როდესაც აკაკის ეს ამბავი შეუტყვია თავისი ცნობილი იუმორით უთქვამს ასეთები ვართ იმერლები ვიწყებთ ყველაფერს ძალიან კარგად მაგრამ სწორედ იქ წავიტეხთ ხოლმე ჩხირს სადაც ყველაზე მეტად გვჭირდებაო კინოკლასიკის გადასაღებად საბოლოოდ 1200 მეტრი ფირი დაიხარჯა. დიდი მგოსნის იუმორითა და ნახევრად წყენით ნათქვამი სიტყვები კი პირველმა ქართულმა კინოოპერატორმა და ქართული კინოს პირველმა ენთუზიასტმა თავის მოგონებებშიც დაწერა. აკაკი წერეთლის რაჭა-ლეჩხუმში 12-დღიანი მოგზაურობისა და ქართული დოკუმენტური ფილმის გადაღების ამბავი ვასილ ამაშუკელმა მოგვიანებით აღწერა. თბილისსა და ქუთაისში გადაღების ყველა დეტალი 1947 წელს სტუდენტებთან კიდევ ერთხელ გაიხსენა. კინოოპერატორზე ყველაზე დიდი შთაბეჭდილება აკაკი წერეთლისადმი ხალხის დამოკიდებულება მოახდინა. თავის საყვარელ მგოსანს ხალხი დიდი სიყვარულით ხვდებოდა, დიდი პატივისცემით ყველგან და თვითონ ვასილ ამაშუკელი იგონებს, რომ მე ხელოვნურად არაფერს არ ვქმნიდიო. იყო თხოვნაც დიდი აკაკი ემოციური მომენტებისა და ეთნოგრაფიული თავისებურებების გარდა დამდგმელ რეჟისორს ნიკორწმინდის საგანძურისა და ფრესკების დაფიქსირებასაც სთხოვდა. ეროვნულ არქივში ვასილ ამაშუკელის მოგონებებთან ერთად ფოტომასალაც ინახება. Აკაკი წერეთლის ცოცხალი კადრებია, თითქმის 9 საათიზე მეტი ჩანს ეკრანზე და არის თავისთავად ძალიან საინტერესო და ძვირფასი. ეს ფილმი მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ იმიტომ, რომ მასზე აღბეჭდილი არის აკაკი წერეთელი, არამედ საინტერესოა ქართული კინოს ისტორიის კვლევის კუთხითაც და საქართველოს ეთნოგრაფიის კვლევის მიმართულებისთვისაც. პირველი ქართული დოკუმენტური კინოს გადაღებიდან 100 წელი გავიდა. ფილმმა ვასილ ამაშუკელს დიდი წარმატება და აღიარება მოუტანა. კინოხელოვნების უნიკალურ ძეგლს რესტავრაცია უკვე ჩაუტარდა, დაიწერა მუსიკაც. Am დოკუმენტურ კინოს თემატიკით, მეტრაჟითა და მხატვრული დონით იმდროინდელ კინემატოგრაფში ანალოგია არ აქვს. აკაკის მოგზაურობით კი დიდ კინოში ქართული კინოს მოგზაურობაც იწყება. თბილისში 7-8 პატარა კინოთეატრი იყო მაგ პერიოდში, სულ მალე აკაკის მოგზაურობის გადაღებიდან. კერძო კაპიტალიც მიხვდა, რომ კინო იყო ახალი ინდუსტრია, სადაც ფულის ჩადება შეიძლებოდა. ამაშუკელი ერთ-ერთი ზამკვლევი იყო პირველი ყინულმჭრელი ამ მაშინ არ არსებულ ინდუსტრიაში და ამიტომ მას ეკუთვნის ჩვენი წიწებაც და დაფასებაც და სიყვარულიც. 100 წლიანი კინო აქვს მსოფლიოში 2-3 ქვეყანას. მათ შორის საქართველოს. ჩვენება 1912 წლის სექტემბერში ქუთაისში კინოთეატრ რადიუმში გაიმართა. 15 დღის განმავლობაში დარბაზში ხალხის ნაკადი არ წყდებოდა. ამბობენ, რომ ასაკის მიუხედავად ახლოვანისა და წარმოსადეგის, მხიარულისა და სევდიანის, მაგრამ მაინც ყველასთვის უბრალოდ აკაკის მრავალფეროვანი ბუნება ამ მოგზაურობის დროს განსაკუთრებით გამოჩნდა. მოვლენების მექანიკური დაფიქსირების ნაცვლად კი ვასილ ამაშუკელმა დიდი გენიის ცხოვრების აღბეჭდით ქართული კინოხელოვნების ახალი სტანდარტი დააკვირდა.